ერთი სიტყვით ვერ გაძღები ამ თემის ყურებით. ესეთი გრანდიოზულობაა და რატომ ეს სილამაზე რაღაცნაირი აშკაშა ფერები და ეს ნახეთ როგორ არის რუსები დგას. ნუ ერთი სიტყვით ძამაგარია. თან დაღმართია ძალიან. ნოუყურო რო არ გადაპირავდე, მაგრამ ისეთი სილამაზე რო არ უყურო, ამ თემს რო არ უყურო, რაღაცნაირად ისეთი ცნობა წაწყვება, რომ რაღაცა დააკელე შენ თავს. ყოფილა ისეთი ადგილი, მე არ ვიცი, ამ თემს შორის არის შუშის ხიდი გადმული და იმ ხიდზე გადადის ხალხი და ქემოთ ხოსიღმე ძალიან ქემოთ არის და იმ ხედა საბერტავია თუმე არ ვიცი გულა მე როცა დავიგებ სად არის ესა და თუ მოახერხე აუცილებლად იმ ხიდზე მივარ. ზოგს წაკითხული მაქვს რომ წერია რომ თუ ვერ გაუძლებ მე პასუხისმგებლობა გული არ გაგიწ გულის უნდა გაგიწ და პასუხისმგებლობას ისინი არ იღებენ. ახლა რა ლამაზი ხდებია, ეხა ზიანად ეს პირდაპირ და თითქოს თერაპევტებს უყურებ თერებში ეს თემი. ჩემცენეს ტრაილერი მიდის, რაღაც შეშინებულია, ეტყობა ხალიფის გულზე. ანდილეს ეს არ ეწინებათ მაგას როგორც თქვა, ძალიან თხილად მიდის და ძალიან შტამბერტავია, ძალიან შტამბერტავია, არ ვიცი როგორ გამოხატო ეს ჩემ აღთვანება. აკიდან გადასახედი. უი მე უი ამაჟოლა მიგვერდიდან ჩანს სიმაღლეა ძალიან დიდი. ალბათ რაღაც აქ არის ამის და მაგვარი მასია ის შუშის ხიდი და ამ შუშის ხიდზე რო გადადიან ადამიანები ნებათ უყურებენ ამ თემს საფეხილებას. ქიტები და ამათ შორის ამხელა მოსტონიანი მანქანა. ეს სიტყვით ადრენალინი გამოდის რამაც უმაღლეს დონეზე. აღმართია 6 გრადუსი. ასე გავიწყება ეს აღმართი იმდენად ყველა შტაბეშილებას რეგულო ფეხლა ამ ჩემისა და იმედია მეც რაღაცნაირად ჩემი ეს ემოციები დღესაც გადმოვა სიამოვნებით ისე როგორც მე ახლა სიამოვნებით. ორი წვერი აქვს, აქეთ მარჯვითაც დიდი პირდაპირ. ძალიან მაგარია. ან ახლა ვერც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ყურადღება ამ რუზე მაქვს. ჩემთვის მდგას ცოტა ისეთი ეტყობა არეთი მძოლია, შეშინებული მიდის.
და აეხლა არის მაგარი მომენტი აი დევ შორის შუაში გავივლით კადრას. ეს მოწვეთილი ლოდები ამის დამაგვარი ბევრი კანიონებია და ეს ხიდია გადმოული რა როგორც მე ვიცი. და მე ამ ხიდზე გადადიხარ და ის სიმაღლიდან ზემოდან გადმოხურებ. რო დასანანია რომ მარტო მიკავია ეს ვიდეო კამერა და ამ იმყავს მარტო რო იყო ვერძი რომ ყავდეს უფრო მაგარი ეფექტური იქნება. აი ნახეთ როგორ ის ვეტიანები აი თითქოს პატარა ბავშვი ხარ აი წერტილიც არა ხარ ამ თეშურ და მე გავიარეთ და კიდობე ნათავარი ეს დაღმართი ჩამოვიარეთ. ეს უფრო ბევრი რო არ ვილაპარაკო ძალიან მაგარია რა. ძალიან მაგარია, ლამაზია, მშვენიერია. სტამბის დავია. შტატი კოლორადო.